Musiki საერთაშორისო ფესტივალი თელავში უკვე წლებია ტარდება და ტრადიციულად სხვადასხვა თაობის მსოფლიო რანგის მუსიკოსებს მასპინძლობს. ელისო ვირსალაძის მიერ 1984 წელს დაარსებული ფესტივალი 2010 წელს განახლდა და მას შემდეგ ყოველწლიურად იმართება. წლევანდელი ფესტივალის ფარგლებში 26 სექტემბერს თელავის თეატრში კამერული მუსიკის საღამო გამართა. მსმენელის წინაშე წარდგნენ ელისო ვირსალაძე და დავით ოისტრახის სიმებიანი კვარტეტი. კონცერტი სულხან ცინცაძის სახელობის სახელმწიფო კვარტეტის პირველი ვიოლინოს კონსტანტინე ვარდელის ხსოვნას მიეძღვნა. შესრულდა ჰაიდნის, მოცარტისა და დვორჟაკის ნაწარმოებები. გარეჩოლებული მუსიკოსები იყვნენ თქვენთან? აა, კი, მათთან ძალიან ბევრს უკრავდა, ამიტომ აი ხა ანდრეი ბარანოვთან და კიდევ ჩემ კოლეგასთან საშა რუდინთან ეხლა შევასრულე ჩემ ფესტივალი მაქს გურგანში ჩაიკოვსკის ტრიო პირველად. არასოდეს არ დავიკვირდი. რთულესი პიესა. კი, ძალიან. მაგრამ თქვენთვის არაფერი. არა, რთულია, რთულია ძალიან. დვორჟაკიც ძალიან რთულია მუსიკალურად. დვორჟაკი კი უფრო ისა და კი, ნამდვილად ფორმის მხრივ. მე მგონი ძალიან იშვიათად ხდება, როდესაც კამერული კონცერტის შემდეგ ხალხი ბის ითხოვს. ძალიან იშვიათად. მეც მათ შორის ძალიან ვიდრო კიდევ რამე შესრულებული. ძალიან ძნელია, იცი, როცა თავდება კონცერტი კიდევ როგორც. მე არ ვეკუთვნები შემსრულებელთა რიცხვს, რომლებსაც უყვარს 13, 14 ბისის და ერთი, მაგრამ ხარისხიან. თქვენ შეხვდებით ახალგაზრდა შემსრულებლებს და მირჩევთ მისცემთ ისეთ რჩევებს, რომლებიც იმედი მაქვს ძალიან მნიშვნელოვანი, ველოდებით წარმატებები. დიდი მადლობა თქვენ. მადლობთ, მადლობთ. ფესტივალის განუყოფელი ნაწილია მასტერკლასები. თელავის ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელში ელისო ვირსალაძე მასტერკლასები ჩაატარა სამუსიკო სკოლების მოსწავლეებისა და სტუდენტებისთვის. რუბატოს აკეთებ მარჯვენა ხელში, იგივე რუბატო არის მარცხენა ხელში, რაც ძალიან კარგი არ არის ყოველ შემთხვევაში. ველოდებით 29-ში ასევე კონცერტს, რომელიც ჩემი საყვარელი საფორტეპიანო კონცერტია, შუმანის, თქვენიც. კი, მე სხვათაშორისო ძალიან დიდი ხნის წინ მაქვს დაკრული აქ თელავში, მაგრამ არიელთან აქ არ დამეკვრეს თუ გერმანთან. დარწმუნებული ვარ, იქნება კიდევ ერთი ფანტასტიკური საღამო. ფესტივალის დასკვნით კონცერტზე მსმენელის წინაშე წარდგნენ ელისო ვირსალაძე, ვიოლონჩელისტი ალექსანდრ ბუზლოვი და საფესტივალო ორკესტრი არიელ ცუკერმანის დირიჟორობით. შესრულდა ჩაიკოვსკის სერენადა სიმებიანი ორკესტრისთვის, შუმანის საფორტეპიანო კონცერტი და შოსტაკოვიჩის სავიოლონჩელო კონცერტი ნომერი 1.